ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიქსი, რადიო იმედიც პირდაპირ ეთერში. ჩეკინ ჯორჯიას პარალელურად ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ფართო მასშტაბიან სარეკლამო კამპანიას იწყებს. რა უჯდება ბიუჯეტ საქართველოს პოპულარიზაცია ამართლებს თუ არა მიზანის საშუალებას და რამდენად მომზადებული ხვდებით ზაფხულის სეზონს. პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიქსის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ევრალიძე მუშაობს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მთავრობის მიერ ერთი თვის წინ დაანონსებული პროექტი ჩეკინ ჯორჯია აქტიურ ფაზაში შედის 29 მილიონის ამოღებას მთავრობა ძირითადად ტურიზმიდან ელოდება. ეკონომიკური თუ კულტურული პროექტი რა მოლოდინები აქვს ხელისუფლებას სწორად დაიგეგმა თუ არა საინფორმაციო კამპანია და რატომ არ ქონდათ უფრო ადრე ტურისტულ ორგანიზაციებს ინფორმაცია. გარდა ამისა, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ფართო მასშტაბიან სარეკლამო კამპანიას იწყებს. დღეიდან მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ სამგზავრო პორტალ TripAdvisor-ის საშუალებით საქართველოს წარმოდგენილი იქნება 10 ტურისტულ ბაზარზე თავისი ტურისტული პოტენციალით. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე უპასუხებს დღეს ჩვენს კითხვებს. გადაცემის მეორე ნაწილში კი თქვენ შეგიძლიათ უკვე დაგვირეკოთ ტელეფონის ნომრებზე 292 1188 292 1189 და დასვა შეკითხვა პირდაპირ ეთერში. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიქსში. ბატონო გიორგი, გამარჯობათ. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. შეიძლება ითქვას თამამად, რომ ტურიზმისთვის ახლა აქტიური სეზონი იწყება და შესაბამისად თქვენც ესეთი რესპონდენტი ხართ, რომელიც მოთხოვნადი შეიძლება ვთქვათ. დავიწყოთ თავიდან ჩეკინ ჯორჯიასთან დაკავშირებით. ერთი თვის წინ, როდესაც ეს პროექტი დაანონსა, საკმაოდ ხმაური მოყვა იმას, რომ 29 მილიონი იხარჯება ბიუჯეტიდან. ტურისტულმა კომპანიებმა გამოთქვეს გარკვეული პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ მათ არ ქონდათ თავის დროზე ინფორმაცია, არ დაიგეგმა შესაბამისად საინფორმაციო კამპანია. როგორ ფიქრობთ, მიზანი ამ შემთხვევაში ამართლებს თუ არა საშუალებას? გამარჯობათ, მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა მოწვევისათვის და მევესალმები რადიო იმედის ყველა რადიომსმენელს. რაც შეეხება ჩეკინ ჯორჯიას, ეს იყო და არის მთავრობის ინიციატივით და მხარდაჭერით გაკეთებული პროექტი, რომელიც უნიკალურია თავისი მასშტაბით. ეს არ არის მარტო დიდი კონცერტები, თუმცა ამ დიდ კონცერტებს თავისი ეკონომიკური ეფექტი აქვს საქართველოში, როგორც ტურისტების მოზიდვის კუთხით, ასევე ეს საიმიჯო ფონის შექმნით, როგორი ქვეყანაა, რამდენად უსაფრთხოა, რამდენად დინამიურია მასში დასვენება და ცხოვრება. ჩვენ რაც შეეხება არა ვარ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია არ არის ამ კონცერტების ორგანიზატორი. არა, მაგრამ ჩართულები ვართ იმით, რომ ჩვენ ამ კონცერტების, ამ ფესტივალების და ზოგადად მთლიანად პროექტ ჩეკინ ჯორჯიას ვიყენებთ საზღვარგარეთ რეკლამირებისათვის, იმისათვის რომ მოვიზდოთ დამატებით ტურისტები ამ პროგრამის ფარგლებში, იმისათვის რომ შევქმნათ ანუ საინფორმაციო კამპანიებს მართავთ ამ კუთხით, მას შემდეგ რაც დაანონსდა ეს პროექტი. და მაგალითად თურქეთში იყავით თუ არ ვცდები? თურქეთში ვიყავით, ამ ჩეკინ ჯორჯია შემოერთა საკმაოდ ბევრი კერძო კომპანია, რომელიც გახდა ამ პროექტის პარტნიორი და ერთ-ერთი მათგანის მხარდაჭერით და ორგანიზებით ეს გახლავთ ავიაკომპანია Atlas Global-ი. ჩვენ ერთობლივი შეხვედრები და პრეზენტაციები ჩავატარეთ თურქეთში, ქალაქ სტამბოლში ტურისტული კომპანიებისათვის, იქ ადგილობრივი ტურისტული კომპანიებისათვის და მონაწილეობას იღებდა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, კულტურის სამინისტრო და ეს ფესტივალები, რომლებიც არიან წარმოჩენილი ამ პროექტის ფარგლებში, კონკრეტულად კი ბათუმის ჯაზ ფესტივალი და ჯემ ფესტი. და რატომ არ მოხდა დავუშვათ ადრე უფრო გაცხადება ტურისტული კომპანიების, იმიტომ რომ ისინი გამოთქვამენ პრეტენზიებს, რომ მათ ვერ დაგეგმეს თავიანთი ტურისტული პაკეტები აქედან გამომდინარე. როგორც გითხარით, ჩვენ არ ვიყავით ამ პროექტის ორგანიზატორები და როგორც ეს სპეციფიკა მოლაპარაკება ამ დიდ ვარსკვლავებთან, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია თავის დროის პროცედურებს მოითხოვს, როგორც კი ეს გაცხადდა და გამოქვეყნდა ეს ინფორმაცია, ჩვენ მომენტალურად ვაცნობთ ყველა ტურისტულ კომპანიას. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ბაზაში არის ყველა ტურისტული კომპანია და ტურისტული ობიექტი, მათ შორის სასტუმროებიც. ჩვენ ყველას ვაცნობთ ამ პროექტის შესახებ, რათა მათ ქონოდათ დეტალიზებული ინფორმაცია და მეორე მხრივ გაეთვალისწინებინათ ეს ან იმ ტურისტებისათვის, რომელსაც უკვე დაგეგმილი აქვს ჩამოსვლა მათ სტუმრებისათვის, ან დამატებით ტურისტები მოეძებათ ამ პროგრამის. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ბილეთები თითქმის ყველა
ყველა კონცერტზე უკვე გაყიდულია. თუ გაქვთ თქვენ სტატისტიკა, რომ ეს ადგილობრივი თუ გარედან შემოსული, ან უცხოეთში რამდენია ეს პროცენტულად გაყიდვების მაჩვენებები ბილეთი, ანუ გამომდინარე აქედან ჩვენ ვივარაუდოთ, რომ რამდენი ტურისტი შეიძლება შემოვიდეს. ამ ინფორმაციას ჩვენ დეტალურად გვაწვდის და მოგაწვდის კულტურის სამინისტრო, რამე თუ ტიკეტჯის გააჩნია საშუალება, რომ აღრიცხოს ის ტრანზაქციები, ანუ ის ბილეთების ყიდვები, რომელიც უცხოეთიდან გახორციელდა. დღევანდელი სიტუაციით 55-ზე მეტ ქვეყანაში იყიდებოდა და ფიქსირდებოდა 55-ზე მეტ ქვეყანაში ამ საკონცერტო ბილეთების შეზღუდვა. ეს ნიშნავს, რომ 55 ქვეყნიდან შემოვა ტურისტების რაოდენობა. უფრო ზუსტად დეტალური ინფორმაციას ამაზე ალბათ კულტურის სამინისტრო. აპრილში გაიმართა ხოსე კარერასის კონცერტი. აქ გააქვთ უკვე ინფორმაცია, რომ სავსე იყო სპორტის სასახლე, ვიცით უკვე, მაგრამ აქ პროცენტულად, ანუ შემოვიდნენ ტურისტები, დაინტერესება იყო ამ კონცერტის. იყვნენ ტურისტები, ამაზე ვიზუალური დაკვირვებაც ცხადყოფდა. რამოდენიმე ტელევიზიამ სპეციალური სიუჟეტებიც გააკეთა ამის შესახებ. როგორც გითხარით, უფრო დეტალურ რეპორტს ამ შემთხვევაში თუ რამდენი ბილეთი გაიყიდა უცხოეთში ამ კონცერტებზე წარმოგვიდგენს ამ შემთხვევაში ორგანიზატორი მხარე. ამასთან ერთად მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ეს კონცერტები საინტერესოა არა მარტო ახალი დამატებით ტურისტების მოზიდვისათვის, არამედ იმ ადამიანებისთვის, იმ ტურისტებისთვის, რომელსაც უკვე ჰქონდათ დაგეგმილი საქართველოში მოგზაურობა. თუმცა მათ კარგი სიურპრიზი დახვდათ და ეს შთაბეჭდილება, რაც უფრო დახუნძული იქნება სხვადასხვა ტიპის აქტივობებით, მათ შორის ამ ფესტივალის პარკლებში და Check-in Georgia's პარკლებში, რა თქმა უნდა, ეს ქვეყნის იმიჯზე და იმაზე, რომ განმეორებით ტურისტი ის ადამიანი კიდე ჩამოვიდეს საქართველოში, რა თქმა უნდა, დადებითი შედეგია. და შემოსავლებს როდის დავითვლით ამ პროექტის? ანუ მონაცემები როდის გვექნება პირველად მაინც? აქაც უნდა გითხრათ, რომ ეს არის ორგანიზატორი მხარის მიერ გამოცხადებელი ინფორმაცია. კარგი გახლავთ ის, რომ ის კომპანიების ჩართულობა, კერძო სექტორის ჩართულობა ამ პროექტში, რომელიც გულისხმობს ესეთ რამეს, რომ ამ კონცერტებზე და ფესტივალებზე ხდება დიდი რაოდენობით ადამიანების კონცენტრაცია. შესაბამისად, ეს ღონისძიებები საინტერესო ხდება სხვადასხვა კომერციული ფირმებისათვის, მაგალითად გამაგრებელი სასმელების მწარმოებელი კომპანიებისათვის ან სხვა კომპანიებისათვის, რომლებიც დაინტერესებული არიან რეკლამა განათავსონ. და მოლაპარაკებს თქვენ არ აწარმოებთ. ამაში ეკონომიკის სამინისტროა ჩართული და კულტურის სამინისტრო. ამაში არის მხოლოდ კულტურის სამინისტრო ჩართული. ანუ თქვენ მხოლოდ გევალებათ, რომ საინფორმაციო კამპანია გააკეთოთ საზღვარგარეთ. თურქეთის გარდა კიდევ რომელ ქვეყნებს მოიცავთ? 16 ქვეყანაში მიდის კამპანია, ინტერნეტ კამპანია. ჩვენ უკვე 400 მილიონზე მეტ ადამიანს ვანახეთ მარტო Check-in Georgia's ნაწილში სხვადასხვა ტიპის ინფორმაცია ამ კონცერტებზე და ფესტივალთან დაკავშირებით. გასვლითი ესეთი პრეზენტაცია, როგორც სტამბოლში ჩატარდა, იგეგმება კიდე ევროპის 2 ქვეყანაში. და გააქვთ მოლოდინი, რომ 59 მილიონის ამოღება მოხდება? და ის ოპონენტების განცხადებები, რომ ბიუჯეტიდან ასეთი დონის თანხები არ უნდა იხარჯებოდეს კონცერტებზე. კიდევ ერთხელ ჩვენ არა ვართ ამ ღონისძიების ორგანიზატორი მხარე, ჩვენ ბენეფიციარი. შემიძლია თამამად თქვა, რომ ტურიზმისათვის ეს არის უნიკალური პროექტი. ტურიზმის განვითარებისთვის ეს ჩვენთვის საჩუქარი იყო, შემიძლია ესე გულახდილად გითხრათ, რაც უფრო მეტი კონცერტი ჩატარდება, მით უმეტეს ესეთი ცნობილი მსოფლიოში ყველაზე წარმატებული არტისტებისათვის, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი ქვეყნისთვის კარგია. და ჩვენ მაქსიმალურად ვიყენებთ როგორც გითხარით, როგორც უცხოეთში რეკლამისათვის, იმისაც რომ დავაინტერესოთ დამატებითი ახალი ტურისტები საქართველოში ვიზიტით და ამავდროულად კიდევ ერთხელ გავაკეთოთ ქვეყნის პოზიციონირება, როგორც ეს არის უსაფრთხო ქვეყანა, სადაც ტარდება ამხელა დონის ვარსკვლავები და ესეთ გრანდიოზული ღონისძიებები და რა თქმა უნდა დინამიური ქვეყანა, სადაც აქტიური დასვენება და ტურიზმი არის შესაძლებელი. კარგი, თქვენს დღევანდელ გუშინ გაცხადებულ პროექტთან დაკავშირებით TripAdvisor-ის საშუალებით საქართველოს წარმოდგენილი იქნება 10 ტურისტულ ბაზარზე. ეს არ არის იაფფასიანი პროექტი, საკმაოდ ძვირადღირებულია შეიძლება ითქვას. როგორ ფიქრობთ, გამართლებს, ანუ რა მოლოდინები გაქვთ და უფრო დეტალურად რო გითხრათ, რას გულისხმობს, რას მოიცავს ეს პროექტი? კი ბატონო, ეს გახლავთ პროექტი პირველად საქართველოში ტურიზმის ადმინისტრაციამ გააფორმა ხელშეკრულება მსოფლიოში ყველაზე ცნობილ და პოპულარულ ტურისტულ პორტალთან, ეს არის TripAdvisor-ი, რომელსაც ყოველთვიურად 340 მილიონზე მეტი უნიკალური მოხმარებელი ყავს და ეს გახლავთ ლიდერი მსოფლიოში
არა მარტო ტურისტული შეთავაზებების კუთხით, ასევე ამ ვებგვერდზე თავსდება სხვადასხვა მომხმარებლის აზრები, შტაბ-ჩრდილებები ამა თუ იმ ქვეყანაზე, ამა თუ იმ ტურისტულ ობიექტზე და სასტუმროზე და ძალიან დიდი არის ამ ტურისტული ვებგვერდის. ანუ მარტივად რო ვთქვა, უცხოელი ტურისტი, რომელიც სხვადასხვა ქვეყანებში ჩასვლას გეგმავს, პირველი ამ გვერდს ეწევა და აქედან იღებს ინფორმაციას. იღებს ინფორმაციას ევროპის ქვეყნებიც არის და ჩვენი მეზობელი ქვეყნებიც არის. ესეთი მაგათ რუსეთიც არის, იტალიაც, გერმანიაც, ისრაელიც. და მომავალში ალბათ ეს ქვეყნების რაოდენობა გაიზრდება იმის მიხედვით, რამდენად ეფექტური იქნება და რა უჯდება ბიუჯეტს ეს რა ჯდება? ეს პირველი ეტაპი TripAdvisor-ს თუ გულისხმობთ 200,000 ლარი ეს ღირებულების. პირველი ეტაპი, ანუ კიდევ არის მოსალოდნელი, მეორე ეტაპზე რა იქნება? მეორე ეტაპზე ჩვენ როგორც გითხარით, შეიძლება განვიხილოთ და მას შემდეგ რაც შევაფასებთ არსებულ სიტუაციას და არსებულ ეფექტიანობას ჩვენი თანამშრომლობის, შეიძლება დაამატოს ქვეყნები. 10 ქვეყნის მაგივრად შეიძლება დავამატოთ ქვეყნების რაოდენობა, სადაც გაგრძელდება ესეთი ტიპის პარტნიორობა. გასაგებია, გარდა ამისა, სხვადასხვა ცნობილ ტელეარხებზე იყო საქართველოს შესახებ რგოლების გაშვება ჩვენ გვახსოვს. ანუ ეს ყველაფერი ჯამში რო ავიღოთ, რაც გააკეთა ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ, საქართველოს პოპულარიზაცია რა დაჯდა და რომელ ქვეყნებში, ეხა თუ გადის რომელიმე ცნობილ არხზე საქართველოს შესახებ რეკლამა. წელს ჩვენ ესეთი სტრატეგია გვაქვს გარჩეული, როდესაც 16 ქვეყანაში ვაკეთებთ ინტერნეტ კამპანიებს. ამის მიზეზი გახლავთ ის, რომ წელს ისეთი დახუნძლული არის ღონისძიებებით ზაფხულის სეზონი, რომ ჩვენ არა მარტო სეზონის დასაწყისში გვინდოდა აქტიურად შეგვეთავაზებინა საქართველოს, არამედ ყოველთვიურად იმის მიხედვით, რომ ყოველ კვირას ფაქტიურად სხვადასხვა ღონისძიება ტარდება. შეთავაზებები ყოფილიყო, შესაბამისად ინტერნეტ რეკლამა განისაზღვრა როგორც ყველაზე ეფექტური გზა ამ ინფორმაციის მიწოდების. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს მეორე კომპონენტი მნიშვნელოვანი საქართველოში, როდესაც ლაპარაკი არის სპეციალური გადაცემების ჩამოყვანაზე და ჟურნალისტების ჩამოყვანაზე, რომლებიც თავისი მომხმარებლისათვის, ანუ თავისი არხებისათვის, თავისი გადაცემებისათვის უკვე თვითონ აკეთებენ საქართველოს სიუჟეტებს. ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ვიდეო რგოლის საშუალებით კი არ ვიძახით რა კარგია საქართველო, ვიყენებთ არხის, ვიყენებთ გადაცემის და ვიყენებთ წამყვანის იმის იმისათვის, რომ მათ მილაპარაკო რა კარგია. ძალიან საინტერესო, როგორ ხდება ამ ადამიანების შერჩევა? თვითონ აქვს სურვილი, რომ საქართველოში ჩამოვიდნენ, თუ თქვენ თვითონ არჩევთ და სთავაზობთ, რომ ჩამოვიდნენ ქვეყანაში და ადგილზე გაეცნონ იმ ტურისტულ შესაძლებლობებს, რაც ორივე მიმართულებით არის მუშაობა, ვიღებთ შემოთავაზებებსაც, თუმცა ჩვენ თვითონაც პროაქტიულები ვართ ამ შემთხვევაში და რაც გულისხმობს ეს ყველაფერი. არსებობს სხვადასხვა ქვეყანაში არსებული ფორმატები გადაცემების, რომელიც ტურისტული გადაცემები გახლავთ. მაგალითად რუსეთში ესეთი არსებობს არიულ ირეშკა და ეს რამოდენიმე სხვა მიმართულებით. ჩვენ არსებულ ფორმატის ჩამოყვანა უკვე ჩვენი ინიციატივით ხდება, რომ მათ საქართველოს შესახებ, ჩვენი ტურისტული პოტენციალის შესახებ ჩაწერონ გადაცემები. არის შემთხვევები, როდესაც უნიკალური პროდუქტი დგება, მაგალითად ყოველდღიურად ერთი კვირის განმავლობაში სხვადასხვა ლოკაციიდან ჩაწერილი სიუჟეტები გადის ამა თუ იმ ქვეყანაში. ეს არ არის სტანდარტული ფორმატი, თუმცა ჩვენი თანამშრომლობის შედეგად ესეთი ფორმატებიც მისაღებია და არის შემთხვევები, როდესაც თვითონ გვიკავშირდებიან სხვადასხვა სატელევიზიო პროექტები სხვადასხვა ქვეყნიდან და ერთობლივად ვაკეთებთ ამ პროდუქციას. შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ ტურისტების რაოდენობა არის გაზრდილი. ხო, გვაქვს მონაცემები, პირველი კვარტლის მონაცემებზე, ამაზე ჩვენ უნდა მოგვიანებთ გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ, ახლა გადაცემაში რეკლამის დროა დაგვეულოდეთ, ჩვენ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკსში. ჩვენ ისე პირდაპირ ეთერში ვართ, შეგახსენებთ, რომ ეთერშია გადაცემა ეკონომიკსის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს, ჩვენ გადაცემის სტუმარია ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე. ბატონო გიორგი, საინტერესოა სტატისტიკა, რომელიც უკვე პირველი კვარტალის შედეგები არის და როგორც ეკონომიკის მინისტრმა განაცხადა, ვიზიტორთა რაოდენობა მილიონს გადააჭარბა, თუმცა ვიზიტორი არ ნიშნავს ტურისტს.
როგორია ამ ხრივ მონაცემები? კი ბატონო, თქვენის ნებართვით დავიწყოთ 2015 წლის შეფასებით, სადაც ჩვენ დაახლოებით 400,000-ით მეტი ვიზიტორი ყავდა და რატო ვახსენე 2015 წელიწადი, ჩვენ როდესაც საერთოდ საუბრობთ ვიზიტორების დაზე, აქვე რას ნიშნავს ეს ჩვენი ქვეყნისათვის და ჩვენი კერძო სექტორისათვის 158 მილიონი დოლარით შემოვიდა, მეტი შემოვიდა შარშან 2014 წელთან 15 შედარებით. ხო, მაგას გულისხმობ. რაც შეეხება მიმდინარე წელს, აპრილის თვეში 7.2% არის გაზრდილი საერთაშორისო მოგზაურების ანუ ვიზიტორების რაოდენობა 2015 წლის აპრილთან შედარებით და ტურისტების რაოდენობა არის გაზრდილი 20%-ით. რაც შეეხება იანვარი-აპრილის მონაცემებს, აქაც კარგი ნიშნები გვაქვს. საერთაშორისო მოგზაურების რაოდენობა 15.4% არის გაზრდილი და 1,600,000 კაცს მიაღწია. ტურისტების რაოდენობა იანვრიდან aprilის ჩათვლით 17% არის გაზრდილი და 578,000 რომელი ქვეყნები ლიდერობენ? მიაღწია. ჩვენთან ტრადიციულად პირველი სამეული გახლავთ მეზობლები, ეს არის აზერბაიჯანი, თურქეთი, სომხეთი, მეოთხე ადგილზე გახლავთ რუსეთი, რომელიც საკმაოდ დიდი ზრდით გამოირჩევა. მაგალითად, აპრილის თვეში 26.7%-ით გაიზარდა რუსეთიდან ვიზიტორების რაოდენობა, ხოლო მეხუთე ადგილზე გახლავთ უკრაინა და აქაც კარგი ნიშანი გვაქვს. ირანს რაც შეეხება 25.9%-ით უკრაინა. ირანის შემთხვევაშიც ირანიც ტოპ 10-ში შედის. არა, იმიტომ გეკითხებით, რომ მას შემდეგ რაც სავიზო რეჟიმი გამოიხსნა, არის თუ არა ზრდა? რა თქმა უნდა, აი მაგათ იანვარი-აპრილის მონაცემებით ირანიდან შემოვიდა 20,000-ზე მეტი ვიზიტორი, რაც 380%-იანი ზრდა არის წინა წლის იანვარი-აპრილის მდგომარეობით. ანუ 4,187 ადამიანი იყო იანვრიდან აპრილის ჩათვლით 2015 წელს შემოსული ირანიდან და 20,124 ადამიანი არის შემოსული უკვე მიმდინარე წლის იანვარი-აპრილის რაც შეეხება რუსი ტურისტების ზრდის მაჩვენებელს, ადრე საუბრობდით იმაზე, რომ მას შემდეგ რაც დაიძაბა რუსეთ-თურქეთ შორის ურთიერთობა, საქართველოს ერთ-ერთი მთავარი ამოცანა იყო, რომ ეს ცოტა ისეთი ხეში ნათქვამია, მაგრამ ჩვენ სასარგებლოდ გამოგვეყენებინა, რომ ტურისტების ნაკადის მოზიდვა ყოფილიყო რუსეთიდან. შესრულებულია ეს მისია? კი ბატონო, ჩვენ 2015 წლის დასაწყისში სანამ განვითარდებოდა რუსეთი-უკრაინის უკრაინისა და თურქეთის უკაცრავად რუსეთ-თურქეთის ასეთ დაძაბული ვითარება დავიწყეთ რუსეთის ბაზის ათვისება ძალიან ინტენსიურად, თუმცა გავაორმაგეთ ჩვენი აქტივობები ამ განვითარებული მოვლენების ფარგლებში და როგორც მოგახსენეთ, რუსებიდან ტურისტების რაოდენობა მნიშვნელოვნად იზრდება, მხოლოდ აპრილის თვეში 26.7% არის გაზრდილი ტურისტების რაოდენობა. ეს ნიშნავს, რომ რუსეთისთვის საქართველო უფრო მისაღებია, უფრო პოპულარულია და უფრო სასურველია როგორც ტურისტული მიმართულება. სულ რამდენიმე კვირა დარჩა და საზღვაო სეზონი ოფიციალურად გახსნილად გამოცხადება, ზაფხულის სეზონს გულისხმობ. მოლოდინი როგორი გაქვს და რაც თავარია ინფრასტრუქტურა, რამდენად გამართული ხდება ტურისტებს და ფასები. რაც ყოველთვის პრობლემა არის ჩვენთან. დავიწყოთ იმით, რომ ჩვენ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია აკეთებს ყველა ძირითადი მიმართულების მონიტორინგს, იმისათვის რომ არსებული პრობლემები მიწოდებული იყოს რეაგირებისთვის და შესასრულებლად როგორც ადგილობრივი მთავრობები მუნიციპალიტეტებისათვის, ასევე ცენტრალურ დონეზე ამოვიტანოთ ეს პრობლემატიკა. რა თქმა უნდა, გარკვეული პრობლემები არის, თუმცა არის ძალიან სასიამოვნო სიახლეებიც. მაგალითად, რამოდენიმე დღის წინ ჩვენ ვიყავით ურეკის შეკვეთილის მონაკვეთი დავათვალიერეთ ოზურგეთის გამგეობასთან და გამგებელთან ერთად, სადაც ახალი ტექნიკა ყოველდღიურად დაასუფთავებს პლაჟის სანაპიროს და ეს არის სპეცტექნიკა, რომელიც 20 სანტიმეტრის სიღრმიდან ფაქტობრივად ნებისმიერი ნაგვის მოშორებას აკეთებს, ამოღებას აკეთებს პლაჟიდან. ამიტომ ურეკის შეკვეთილის მაგალითის სახით ურეკის შეკვეთილის მონაკვეთი 14 კილომეტრიანი მონაკვეთი წელს ძალიან სუფთა და მისაღები იქნება ჩვენი ტურისტებისთვის. საკმაოდ საინტერესო სიახლეა, ვინც არის ურეკში ნამყოფი, ყველა მიცის, რომ იქ სისუფთავის ხრივ სერიოზული პრობლემებია. ფასებს რაც შეეხება, გასაგებია ზუსტად ვიცი, რასაც მეტყვით, რომ სახელმწიფო ვერ ჩაერება ფასების რეგულირებაში და ასე შემდეგ, მაგრამ ყველა ჩივის იმაზე, რომ ფასები არის არაადეკვატური. მაგალითად, სასტუმროების ფასები რო ავიღოთ, ევროპის რომელიმე ქვეყანაში გაცილებით იაფია დავშოთ დასვენება, არ ვამბობ ხა ზღვის პირაზე,
ფასებზე კახეთში მაგალითად არ დავასახელებ ერთ-ერთ სასტუმროდ, სადაც ისეთი ფასია, რომ წახვიდე დავშვა ან თურქეთში, ან ეგვიპტეში გაცილებით იაფი დაგიჯდება. აი ეს როგორ რატომ ვერ მივიდა საქართველოში დავშვა კონკურენცია ისეთ დონემდე, რომ ამის სტაბილიზაცია მოხდეს? ჯერ პირველ რიგში გეტყვით, რომ ძალიან კარგი და წარმატებული ზაფხულის სეზონი გველოდება, ამაზე მეტყველებს ის რეზერვაციის ციფრები და ის სიტუაცია, რომელიც გვაქვს ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის შავი ზღვის მიმართულებით, ფაქტიურად ძალიან ბევრი სასტუმრო უკვე შეიძლება ითქვას სრულად დაჯავშნილია მიმართულებით. ძალიან დიდია ინტერესი უცხოელების მხრიდან, სხვადასხვა ქვეყნებიდან უკვე ტურისტული ჯგუფები დაჯავშნილი არის ჩვენი შავი ზღვის სანაპირო, მათ შორის ბათუმი. რაც შეეხება ფასებს, ისევ და ისევ თავისუფალი ეკონომიკა გვეუბნება ეს რაღაცას, თუ იყიდება პროდუქტი გარკვეულ ფასად, ესე იგი იმ მომენტისათვის ეს არის საბაზრო ფასი. სხვა გამოსავალი არ არის, სახელმწიფოს ვერანაირად ვერ ჩაერევა და ვერ განსაზღვრავს, კახეთი იქნება, ბათუმი იქნება ნებისმიერი სხვა რეგიონი, რა ბაზარმა უნდა დაარეგულიროს. ხო, ვერც ეგ წოდებულ რეინჯს ვერ განსაზღვრავს, აქედან აქამდე უნდა ყიდეს, ან მით უმეტეს ფიქსირებულ ფასს, რომ პირდაპირ უთხრას, რომ აი ამ ფასად უნდა გაყიდო. ბაზარი უნდა დაარეგულიროს, ბაზარი არეგულირებს თავისით, სხვათა შორის და ჩვენგან დამოუკიდებლად, რაც არ უნდა ეცადოს სახელმწიფო დამსახურება, რა თქმა უნდა, არ არის. დღესდღეობით საქართველოში უკვე ჩდება ბევრი მიმართულებით სხვადასხვა სასტუმრო და საოჯახო სასტუმროებზე თუ არის მოთხოვნადი, რა თქმა უნდა, საოჯახო სასტუმრო. ისე ძვირია დავუშვათ ეს ძვირადღირე ბრენდებზე ვიძახი. საოჯახო სასტუმროებზე აქვთ უცხოელებს მოთხოვნა. რა თქმა უნდა, საოჯახო სასტუმროები სულ უფრო და უფრო პოპულარული ხდება საქართველოში. ჩვენ ვეხმარებით მათ სხვადასხვა მიმართულებით. მაგალითად ჩვენ 1100 ადამიანზე მეტი გადავამზადეთ საქართველოს მასშტაბით 2015 წელს მხოლოდ ტურიზმის ადმინისტრაციამ. წელს ეს ციფრი მეტი იქნება, თუმცა ისიც შემიძლია თქვა, რომ ეს არ არის საკმარისი. საბოლოო ჯამში ცოდნის მხრივ იმდენად სხვადასხვა მიმართულებებით არის ცოდნის ნაკლებობა. აი მაგალითად ახლა ვაკეთებთ პროექტს, რომელიც გულისხმობს, რომ ღვინის ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით ღვინის ობიექტებს ჩაუტაროთ სხვადასხვა ტიპის ტრენინგი. და ერთ ღვინის მარანზე დრო ავიღოთ, მათ ჭირდებათ სხვადასხვა ტიპის მომსახურება. ეს არის შიდა ბუღალტერიიდან დაწყებული იმისათვის, რომ ისინი მზად იყვნენ ტურისტულ კომპანიებთან ურთიერთობას საშუალება ქონდეთ, ანუ ბუღალტრული განათლებიდან დაწყებული, გაგრძელებული სერვისი, თუ როგორ უნდა მიაწოდონ, როგორ უნდა ეს ხოლმე კახეთში თუ საქართველოს მასშტაბით? საქართველოს მასშტაბით კეთდება, ეს კეთდება პარალელურად პროექტისა ღვინის გზა. ეს არის სპეციალური ინფრასტრუქტურა, რომელიც მიანიშნებს თუ ამათ თუ იმ რეგიონში სად არის განთავსებული ღვინის ობიექტები, ემატება ესეთი ღვინის ობიექტები და ემატა ბოლო წლების განმავლობაში და ჩვენ შესაბამისად ვამატებთ ინფრასტრუქტურას და ვამატებთ ასევე აი ესეთი ცოდნის და ტრენინგების ფორმატს, რომელიც როგორც გითხარით, ბუღალტერიიდან დაწყებული, დამთავრებული როგორ უნდა შეთავაზონ მათ თავიანთი სერვისი და რა ფორმით უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, თუნდაც რა ინფრასტრუქტურა უნდა გქონდეთ, ყველაფერში თავი დავუნებოთ, საფრიფარეთში როგორი უნდა გქონდეთ, რომ იმისათვის რომ უცხოელი ტურისტისთვის მისაღები იყოს ამ ობიექტების. დაინტერესება არის ეს თქვენ თავაზობთ თუ თვითონ აქვთ სურვილი რომ ჩაერთონ ამ ტრენინგებში და როგორ არჩევთ ამ კომპანიებს? ამ კომპანიებს თუ ლაპარაკი არის ღვინის გზის პროექტზე, მარტივია, იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებთ კვლევას ამ კუთხით და ყველა ღვინის ობიექტი იქნება ღვინის მარანი. ღვინის ქარხანა, რომელსაც აქვს სადეგუსტაციო დარბაზი. ანუ ყველა ობიექტი, რომელიც ღვინის ტურიზმით დაინტერესებული ადგილობრივი, ან საერთაშორისო ტურისტისთვის მისაღებია, შეუძლიათ მათ და ხვდებიან ჩვენ აი ამ ჩამონათვალში ღვინის გზას ამ პროექტის პარკლებში, რაც შეეხება სხვადასხვა რეგიონში სხვადასხვა ტიპის ტრენინგს. ჩვენ სხვადასხვა რეგიონში ვაკეთებთ სხვადასხვა ტრენინგის გამოცხადებას, დაწყებული ტაქსის ცხოვრებით, დამთავრებული გაგრძელებული სასტუმროს და რესტორნების პერსონალი და დამთავრებული ისეთი სპეციფიკური დარგებით, როგორიც არის სამთო გამყოლების საზავო უსაფრთხოების და ასე შემდეგ. მომსახურებ, ანუ ღიმილს თუ ასწავლიან, რომ აუცილებელია ღიმილი ტურისტთან მიმართებაში, ამის დეფიციტი ნამდვილად გვაქვს. მათ შორის მომსახურება, ეგეთ წოდებული სერვის პლუსი, ეს არის ტრენინგი, რომელიც ზოგადად მომსახურების სფეროს ფილოსოფიას ეხება, მათ შორის ღიმილსაც. ამ კუთხით ჩვენ მოსახლეობას როგორც დიდ ასევე პატარა
ქალაქებში გარკვეული პრობლემები კიდევ არსებობს, თუმცა პროგრესით სახელზეა. მე მინდა გითხრათ, რომ სულ რამოდენიმე წლის წინ თქვენ გახსოვთ, რომ მომსახურების სფეროს პროფესიები არათუ პოპულარული პირიქით ძალიან არაპოპულარული იყო, მარტივად რო ვთქვათ. ამ კუთხით ტურისტების დასთან ერთად ჩვენ ბევრ რეგიონში შეიქმნა სიტუაცია, როდესაც ძალიან კარგად ვითარდება, მათ შორის საოჯახო სასტუმროები, მაგათაც სვანეთი რო ავიღოთ. და ტურისტ ბიზნესის განვითარებასთან ერთად, რა თქმა უნდა, ხდება სერვისის დახვეწა. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემაა. მე როგორც დავუშვათ მომხმარებელი, ყოველთვის მაქვს იმის დეფიციტი, იმ მაღაზიაში შესვლისას კი ნებისმიერ ობიექტზე, რომ ეს აუცილებელია, ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. საზღვაო ზაფხულის სეზონი არ არის მხოლოდ ზღვა, იმიტომ რომ საქართველოს აქვს იმის შესაძლებლობა, რომ კონდეს მთაც. ანუ ამ კუთხით როგორ მიდის მუშაობა? მხოლოდ საზღვაო სეზონზე ხართ გადართული თუ ყველა მიმართულებით გაქვთ შეხვედრები და ტუროპერატორების დაინტერესება? ყველა მიმართულებით და რატომ საქართველოში შემოსვლების თვალსაზრისით ყველაზე პოპულარული თვეები მაინც ზაფხულის თვეებია. და შესაბამისად ეს არ მოდის მარტო ზღვის კურორტების მიმართულებით, იგივე კახეთის მიმართულება, იგივე მთიანი რეგიონების მიმართულება ძალიან პოპულარული და საინტერესოა ტურისტებისათვის. მეცაც გეტყვით, სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული ტურისტები სხვადასხვა ტიპის დასვენებას და სხვადასხვა ტურისტული მიზნებით ჩამოდის. თაც, სხვაც და ყველა სერვისი. ზოგს პირიქით გარკვეული ქვეყნები მხოლოდ ზღვის კურორტებზე, მაგათაც იგივე სომხეთი და აზერბაიჯანი, ჩვენი მეგობარი ქვეყნები ძირითადად შავ ზღვაზე დასასვენებლად ჩამოდიან ზაფხულის პერიოდში. აი უკვე ევროპის ქვეყნები, აღმოსავლეთ და ცენტრალური ევროპის ქვეყნები, სპარსეთის ყურის ქვეყნები, ისრაელი და ასე შემდეგ, იქ უფრო სხვადასხვანაირი დასვენებაზე არის მოთხოვნა, მათ შორის აქტიურ დასვენებაზე, კულტურულ დასვენებაზე, მთაში მოგზაურობაზე, ღვინის და კულინარიულ ტურიზმზე და ასე შემდეგ. გასაგებია, მინდა წარმატებები გისურვოთ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრები დაბრუნდებით. მადლობთ ყურადღებისთვის. მადლობა. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა სტუმართან ერთად. ეკონომიქსი, რადიო იმედიც პირდაპირ ეთერში.